მოგესალმებით, მაკეთებელში მორიგი საქმიანი ამბავის დროა. მე ზაზა კანკია ვარ, საქმის მაკეთებელი. დღეს ვისაუბრებ ორ საქმიან ამბავზე. პირველი საჯარო სივრცეში ვიდეოს გადაღების გამოწვევებზე და მეორე თემა გახლავთ თუ რატომ უნდა გავხდეთ გაყიდვების მენეჯერები. პირველი თემით რო დავიწყოთ, მოკლედ საჯარო სივრცეში ვიდეოს გადაღება, როდესაც დამოუკიდებლად აკეთებ ამ ყველაფერს არის ბევრ გამოწვევასთან დაკავშირებული. პირველი არის ის, რომ რაკურსი ესე ვთქვათ, ხედვა კამერის და ასე შემდეგ, უკანა ფონი და ბევრი ნიუანსი, რაც საჭიროა მოკლედ კამერისთვის და ლამაზი ფონისთვის, რომ ვიდეო კარგი გამოვიდეს, არის ესე ვთქვათ ტექნიკური დეტალი, რასაც კარგად უნდა დააკვირდე, რაც არც ისე მარტივია, მინდა გითხრათ, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა კარგი და ლამაზი იყოს, თუნდაც ის სივრცე, სადაც არ უნდა იღებდეთ. პირველი ნაწილი რო გავიაროთ, მეორე ნაწილი გახლავთ ის, რომ დამაჯერებლად კარგად და გამართულად უნდა იმეტყველო ვიდეოში, რომ საბოლოო ჯამში პროდუქტი გქონდეს ისეთი, რომ ხალხმა უყუროს, მოგისმინოს, დაგილაიქოს, კომენტარი დაგიტოვოს და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ ამ პროცესში არის ის, რომ საჯარო სივრცეში, როდესაც იღებ, ადამიანები მაგალითად პარკში ან ტბაზე მოდიან იმისთვის, რომ დაისვენონ და შენ რაღაცა განსხვავებულს აკეთებ. ადამიანები გიყურებენ, გაკვირდებიან და აინტერესებს თუ რას აკეთებ. შესაბამისად, როდესაც ადამიანი გაკვირდება ამ პროცესში, ძალიან რთულია კონცენტრაცია საწყის ეტაპზე. ანუ იწევს ფიქრი როგორც ტექსტზე, გარემოზე, მაგალითად უკანა ფონზე თუ როგორია, ფიქრი გიწევს იმაზე, რომ რაღაც არ შეგეშალოს, რაღაცა სიტყვას თუ იტყვიან ფრაზას ან ასე შემდეგ, გინდა რომ გამართული იყოს, მაგრამ საწყის ეტაპზე ყველაფერი გიწევს გააკეთე ისე, რომ თითქოს რაღაცა დაზაპირებული გაქვს და დაზაპირებულ ტექსტს საუბრობ რა. რაც საბოლოო ჯამში, ანუ საბოლოო პროდუქტს არ გაძლევს ისეთ, როგორც რეალურად გონებაში წარმოგედგინა, მაგრამ დროთა განმავლობაში, როდესაც ამას აკეთებ, ესე ვთქვათ, სისტემატიურად, გადიხარ ესე ვთქვათ, ადაპტაციას და შენთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის, რომ ადამიანი ესე ვთქვათ, გაოცებული თვალებით გიყურებს და თან აინტერესებს რას აკეთებ, თან არ მოსწონს რასაც აკეთებ და ასე შემდეგ. აუცილებლად ის უნდა გაითვალისწინო, რომ ამ ქმედების პროცესში შესაძლებელია გამოგიხდეს ვიღაცა და უბრალოდ უხეშად დაგელაპარაკოს, შესაძლებელია ვიღაცამ უბრალოდ უხეშად მოგმართოს, გითხრას რომ ეს არ გააკეთე და ასე შემდეგ. ამ ყველაფრისთვის მზად უნდა იყო, რა თქმა უნდა. როდესაც ამ ყველაფერს შეეჩეხები, აგრესიით რა თქმა უნდა არ უნდა უპასუხო, რადგან აგრესია საქმეს გაგიფუჭებს, ანუ მოგიწევს, რომ ესე ვთქვათ, ნეგატიური ემოცია წინ წამოწიო, რისთვისაც იყავი მოსული, იმ საქმესაც ვერ გააკეთებ, ესე რომ ვთქვათ, იმ კონკრეტულ სიტუაციასაც არევ, ბევრი ადამიანი, რომელიც ირგვლივ ისვენებს ვიღაცა ინტრიგანის გამო, შენს გამო, ესე ვთქვათ, მყუდრეობას დაკარგავს და ასე შემდეგ. მოკლედ, მთელი რიგი პასუხისმგებლობებია, რომელსაც კარგად უნდა გაუფრთხილდე და დიპლომატიურად უნდა მიუდგე ამ ყველაფერს. როდესაც დიპლომატიურად და ესე ვთქვათ, გაყიდვების სკილებსაც გამოიყენებ და დაელაპარაკები ადამიანს და აუხსნი, რომ შენი ქმედებით არავინ არ ზიანდება და შეურაცხყოფას არ აყენებ ამით და შენ საქმეს აკეთებ იმისთვის, რომ განვითარდე და ასე შემდეგ, ყველაფერი მოგვარებადია მოკლედ. ანუ დიპლომატიურად, როდესაც აუხსნი ადამიანს, დიდი ალბათობით გაიგებს. არის შემთხვევები, როდესაც ამ ყველაფერს ვერ იგებენ, მაგრამ მსგავსი შემთხვევები ძალიან მცირეა და იმედი მაქვს, რომ მსგავსი რაღაცა თქვენ არ შეგემთხოვათ, ასე რომ ვთქვათ. რაც შეეხება დადებით მხარეს, საჯარო სივრცეში, როდესაც ვიდეოს იღებ, ბევრ კომპლექსს ესე ვთქვათ, ბოლოს უღებ მარტივად რო ვთქვათ, მარტივად გადიხარ ადაპტაციას, მოკლედ ადამიანებთან, შემდეგ არ გიწევს ფიქრი იმაზე თუ ვინ რას ფიქრობს და ასე შემდეგ, შენ საქმეზე როდესაც ხარ კონცენტრირებული, უფრო მეტად დაჯერებული ხდები, მოკლედ საჯარო სივრცეში, როდესაც ვიდეოს იღებ, რადგან მსგავსი აქტივობა გეხმარება, მაგალითად ბიზნეს ღონისძიებაზე იყო ესე ვთქვათ, თავისუფლად, მარტივად მიხვიდი ადამიანებთან გასაცნობად და ასე შემდეგ. ანუ ღონისძიებაზეც ადამიანები გაკვირდებიან და აინტერესებს ვინ ხარ და როდესაც გაკვირდებიან და არ გაქვს გამოცდილება საჯარო სივრცეში, ესე ვთქვათ, ადაპტაციის, გიჭირს მიხვიდი ადამიანთან და გაიცნო. როდესაც ამ ყველაფერს ესე ვთქვათ, გაივლი და სისტემატიურად გააკეთებ, ესე ვთქვათ, ყველაფერი მარტივდება. ვიდეოს გადაღება ზოგადად გეხმარება
საუბრის, მეტყველების, დიქციის გაუმჯობესებაში, რაც ჩემს შემთხვევაშიც მოხდა. მაგალითად, ჩემს ძველ ვიდეოებსაც თუ გადახედავთ, ნახავთ, რომ ესე დამაჯერებლად და ესე თავისუფლად კამერასთან ვერ ვსაუბრობდი, რადგან მქონდა რაღაც ესე რომ ვთქვათ, კომპლექსს ვერ დავარღვევი რა, გამოუცდელი ვიყავი, არ ვიცოდი როგორ უნდა მესაუბრა, გონებაში ვეძებდი სიტყვებს და არ ვიყავი თავისუფალი. ანუ მეგონა რომ რაღაც კონკრეტული სკრიპტის მიხედვით უნდა მესაუბრა აუცილებლად და ის მარაგი, ის სიტყვების მარაგი რაც მაქვს ზოგადად ან მქონდა იმ კონკრეტულ მომენტში, მეგონა რომ არასაკმარისი იყო და ასე შემდეგ. მოკლედ ილუზიებში ვიყავი და ამ ილუზიების გამო არ გამოდიოდა ისეთი როგორიც რეალურად მე მსურდა. დროთა განმავლობაში, როდესაც ამ ვიდეოების გადაღება სისტემატურად დავიწყე, დაახლოებით უკვე მე-13 თვეა, რაც გადაბმულად ვაკეთებ ამ ყველაფერს და ვფიქრობ, რომ ბევრი რამ გამიუნჯობეს და მეტად დავდაჯერებული ვარ. საჯარო სივრცეში ადაპტაცია კიდევ უფრო მეტად კარგად გამომდის ახლა. მინდა ვთქვა, რომ ახლა რეალურად გამომდის, ვიდრე ადრე გამომდიოდა. და საბოლოო ჯამში რო შევავაჯამოთ, ანუ პირველი ეტაპი არის ის, რომ ადამიანების მზერასთან ურთიერთობა უნდა დაიწყო, უაზროდ და დაკვირვებასთან და ასე შემდეგ, რომლებიც უბრალოდ გიყურებენ და არაფერს არ გიშავებენ, მაგრამ ძალიან რთულია, როდესაც რაღაცას იღებ და კონცენტრირდები და ადამიანი უბრალოდ გიყურებს და არ იცი რა უნდა შენგან, კონცენტრირდე და გააკეთო ის რისთვისაც ხარ მისული, მაგრამ დროთა განმავლობაში ამ ყველაფერსაც ეჩვევი. და მეორე ნაწილი ის არის, რომ უფრო მეტად თავდაჯერებული ხარ, არავის არ გცხვენია და შეგიძლია რომ ესე პირდაპირ ადგე და მიაწვე მაგ ყველაფერს და გააკეთო ის რაც გასაკეთებელი გაქვს, ესე მარტივად რომ ვთქვათ. ახლა გადავიდეთ მეორე თემაზე და ეს მეორე თემა არის რატომ უნდა გავხდეთ გაყიდვების მენეჯერები. ამ კითხვას ორნაირად შეგიძლია შეხედო. მაგალითად, რატომ უნდა გახდე გაყიდვების მენეჯერი, როდესაც შეგიძლია იყოს პროფესიონალი ფინანსისტი, საგადასახადო აუდიტორი, გახდე მაგალითად იურისტი და ასე შემდეგ, ანუ ბევრი პროფესია არსებობს. და მეორე არის, რომ რატო არ უნდა გახდე გაყიდვების მენეჯერი, როდესაც შეგიძლია რომ საუბრით, დამაჯერებელი საუბრით, უბრალოდ გაყიდო მომსახურება და მიიღო შემოსავალი. საკმაოდ დიდი, ბევრი რამე შენზე არის დამოკიდებული, ანუ რაც უფრო დამაჯერებელი ხარ, პროდუქტიული ხარ და რეალიზაცია რაც უფრო დიდია, შენი შემოსავალიც შესაბამისად უფრო დიდია. ამ თემაზე საუბარი როგორც კი დავიწყე, გადავხედე ვაკანსიებს, თუ რას ითხოვენ კომპანიები გაყიდვების თანამშრომლებისგან და მინდა თითოეული პუნქტი გავიაროთ, ესე ვთქვათ, რასაც ითხოვენ კომპანიები, რამდენად სწორად ითხოვენ, ამასაც აგიხსნით, თუ რაღაცა არ მომეწონება, რა თქმა უნდა, ამასაც გაგიზიარებთ. პირველი მოთხოვნა რაც არის მაგალითად კომპანიებისგან არის, რომ გაყიდვების წარმომადგენელობა აწარმოოს მოლაპარაკება კომპანიებთან, რაც ლოგიკური და სწორია, ეს ლეგიტიმური მოთხოვნაა, რადგან გაყიდვების მენეჯერი იმისთვის სჭირდება კომპანიას, რომ მოლაპარაკებები აწარმოოს კომპანიებთან, ადამიანებთან და გაყიდოს მომსახურება. მოლაპარაკებების წარმოების გარეშე წარმოუდგენელია ამ ყველაფრის განხორციელება. მეორე არის ყოველთვიური რეალიზაციის გეგმის შესრულების უზრუნველყოფა. ამას აქვს ორი მხარე. თუ გამოცდილ გაყიდვების მენეჯერს აიყვანთ გუნდში, რომელიც თქვენ სფეროში მუშაობდა მაგალითად კონკურენტ კომპანიაში, მას შეგიძლია მისცე პირველივე თვიდან გეგმა. მაგრამ თუ თქვენ აიყვანთ გამოუცდელ თანამშრომელს, რომელსაც საერთოდ არ აქვს გამოცდილება გაყიდვების მიმართულებით და პირველი კომპანია, სადაც მუშაობას იწყებს, ანუ თქვენთან პირველად მოვიდა და პირველად იწყებს გაყიდვებში მუშაობას, ამ ადამიანს მინიმუმ 3 თვის განმავლობაში კონკრეტული გეგმის მიცემა, ამ ადამიანისთვის კონკრეტული გეგმის მიცემა არ არის სწორი, რადგან პირველი 3 თვის განმავლობაში მან უნდა გაიაროს სხვადასხვა ტიპის ადაპტაციები. პირველი უნდა გაიგოს მაგალითად თქვენი კომპანია რას წარმოადგენს, რა შესაძლებლობები აქვს, რა რეპუტაციით სარგებლობს ბაზარზე და ასე შემდეგ. მეორე ადაპტაცია ის არის, რომ რატომ უნდა იყიდოს მაგალითად სხვა კომპანიის წარმომადგენლებმა თქვენი მომსახურება ან პროდუქტი. ამ კითხვაზე პასუხს როგორც კი გაიგებს, ესე რომ ვთქვათ, რეალურად, შემდეგ შეეძლებს მომსახურების ან პროდუქტის რეალიზაციას და ამ რეალიზაციას როგორც კი დაიწყებს, მაგალითად გაყიდის ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ და ასე შემდეგ და დაინახავთ, რომ უკვე შედეგიანობისკენ მივდივართ, უკვე შეგიძლია გონივრული და მიზანმიმართული გეგმა მისცე. ძირითად შემთხვევაში მე შევეჩეხე მაგალითად ჩემი კარიერის განმავლობაში კომპანიები ითხოვენ არარეალურ
ესე ვთქვათ ყოველთვიურ გეგმას. რადგან მაგათ გონიათ რომ რაც უფრო დიდ ციფრს დაუდებენ მაგალითად თვის ბოლოს გაყიდვების წარმომადგენელს ექნება დიდი мотиваცია რომ ეს გეგმა შეასრულოს და მერე მიიღებს რაღაცა ბონუსს, შემოსავალს და ასე შემდეგ, რაც პირდაპირ კეთვით რომ არ არის სწორი, არ არის მომგებიანი და უშედეგოა პირდაპირ ვიტყვი. გაყიდვების თანამშრომელს უნდა კონდეს მისი შესაძლებლობის შესაბამისი თვის გეგმა. თუ ატყობ რომ გაყიდვების მენეჯერს შეუძლია მაგალითად თვის განმავლობაში 2000 ლარი დააგენერიროს შენი კომპანიისთვის, ეს ციფრი რა თქმა უნდა მაგალითია, უნდა მისცე 2000 ლარიანი ყოველთვიური გეგმა. თუ მას მისცე 10000 ლარიან ყოველთვიურ გეგმას, ის ვერ შეასრულებს, დემოტივაციაში ჩავარდება და დაიწყებს ფიქრს რომ ეს მისი საქმე არ არის, ეს დროა რომ აქედან წავიდეს და ის შრომა რაც 3 თვის განმავლობაში ერთად გაწიეთ როგორც თანამშრომელმა და დამსაქმებელმა წყალში ჩაგივარდება და ისე თავიდან უნდა დაიწყოთ ეს ყველაფერი. ანუ ყოველთვიური გეგმა არ არის აუცილებელი რომ თავიდანვე 10000 ლარი იყოს. ეტაპობრივად უნდა გაიზარდოს შედეგებთან ერთად, შესაძლებლობებთან ერთად და ცოდნასთან ერთად, რაც ყველაზე მთავარია. შემდეგი არის ბაზრის მუდმივი მონიტორინგი, კვლევა, ანალიზი, ახალი ბიზნეს შესაძლებლობების მოძიება. პირველ ნაწილს შევეხოთ ბაზრის მუდმივი მონიტორინგი. ამას განმარტავ, შეიძლება ბევრმა არ იცოდეთ, ანუ მონიტორინგი არ ნიშნავს იმას, რომ გავიგოთ მაგალითად ვინ ყიდულობს ან ასე შემდეგ. უნდა გავიგოთ ვინ არიან ჩვენი კონკურენტები, როგორ მუშაობენ ბაზარზე. როგორც კი გავიგებთ კონკურენტები როგორ მუშაობენ და რას აკეთებენ იმისთვის რომ გაყიდონ მათი მომსახურება, იგივე სერვისი ან პროდუქტი რაც ჩვენ გვაქვს, გვეხმარება იმაში რომ კონცენტრირდეთ, ანალიზი გავაკეთოთ მაგალითად საბაზრო ღირებულების, ანალიზი გავაკეთოთ ხარისხის, მოთხოვნის და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს როგორც კი გაიაცრებ და გაიგებ, უფრო მარტივია პოტენციურ მომხმარებელთან მოლაპარაკება. ანუ როდესაც ისი რომ მაგალითად 10 კომპანია ყიდის პირობითად უხარისხო მომსახურებას 5 ლარად, შენ შეგიძლია ხარისხიანი მომსახურება კონკრეტული პირობების დამატებით გაყიდო 10 ლარად და ასე შემდეგ. ახალი ბიზნეს შესაძლებლობების მოძიება. ახალ ბიზნესის შესაძლებლობების მოძიება ეს ძალიან ზოგადი რაღაცა არის. ანუ ეს ყველაფერი რო განახორციელოს თანამშრომელმა უნდა იცოდეს რეალურად რა მიზანი აქვს ბიზნესს. ანუ სად უნდა რომ იყოს ხვალ, რა შესაძლებლობები სურს რომ ჰქონდეს და რა ფორმით სურს რომ წარმოდგენილი იყოს მაგალითად ბაზარზე, როგორც ბრენდი, რომელიც რაღაცა კონკრეტულ პრობლემას უგვარებს თუ ბრენდი, რომელიც მაგარი ტიპია და ასე შემდეგ. ეს ძალიან ზოგადია, კონკრეტული მაგალითის მოყვანა ცოტა გამიჭირდება, მაგალითად თუ რამე კონკრეტულ кейს დამიწერთ კომენტარებში, შემიძლია რომ ეს ყველაფერი აგიხსნათ. პოტენციური კლიენტებისა და პარტნიორების მოძიება. ესეც ძალიან სწორი და ლეგიტიმური მოთხოვნა არის, რადგან პოტენციური კლიენტების მოძიება რას ნიშნავს, ეხლა ეს ყველაფერი განმარტოთ. ნახეთ, არსებობს კლიენტები და არსებობს პოტენციური კლიენტები. მაგალითად, გაყიდვების მენეჯერი, როდესაც რეკავს კონკრეტულ კომპანიასთან და ამბობს, რომ მე ესა და ეს მომსახურება უკვე მაქვს, ეს ჩათვალეთ, რომ პოტენციური მომხმარებელია. ამ ადამიანთან სწორად მუშაობა მოგცემს რეალურ შედეგს. ანუ ვიცით რომ ის სარგებლობს იმ მომსახურებით, რაც ჩვენ გვაქვს, მაგალითად, შრომის უსაფრთხოების მომსახურებით სარგებლობს, უკვე ეს ნიშნავს, რომ ის ჩვენი პოტენციური მომხმარებელია, რომელთანაც სწორი კომუნიკაციით გავიგებთ რეალურად რა საჭიროება აქვს კომპანიას და ამ საჭიროების გაგების შემდეგ ჩვენ შევთავაზებთ კონკრეტული პრობლემის მოგვარების ჩვენეულ ესე ვთქვათ ფორმას, პირობას, რომელიც საბოლოო ჯამში მიაღებინებს გადაწყვეტილებას, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს რა. შემდეგი არის ინფორმაციის შეგროვება და ანალიზი. მოდი ინფორმაციის შეგროვება და ანალიზი. მოდი განმარტოთ ახლა ეს რას ნიშნავს. მაგალითად, გვაქვს რაღაცა ბაზა დამუშავებული და არ გვაქვს კონკრეტული შედეგი, ანუ არ გვაქვს გაყიდვა. რა თქმა უნდა, გაყიდვების თანამშრომელი უნდა დაჯდეს და იფიქროს, რომ მაგალითად 100 კომპანიას რო დაურეკა, რატომ არ აქვს გაყიდვა. მაგალითად უნდა გაანალიზოს პირობითად უკავშირები, რას ეუბნება მომხმარებელი. თუ ამბობს, რომ არ ვარ დაინტერესებული, მე არ ვჭირდება, მე არ დამირეკოთ და ასე შემდეგ,
ამ უკავშირებით უნდა მიხვდეს გაყიდვების თანამშრომელი, რომ არასწორ ბაზას ემუშავება. მაგრამ როდესაც ამბობს მაგალითად პოტენციური მომხმარებელი, რომ მე უკვე ვსარგებლობ მომსახურებით, ჯერჯერობით არ ვარ დაინტერესებული, ამ ეტაპზე არ მსურს თქვენი შემოთავაზება, ახლახანს დავიწყეთ საქმიანობა და ჯერჯერობით არ განვიხილავ ამ სერვისის მიღებას. ამ უკავშირების შემდეგ უნდა დაждე, ანალიზი გააკეთე და მიხვდე, რომ ამ უკავშირების მქონე ადამიანებს თან სწორად მუშაობა მოგცემს რაღაც შედეგს, რადგან ისინი არიან პოტენციური მომხმარებლები ჩვენი და სწორად მუშაობა მოგცემს გაყიდვას რეალურად. ანუ რაღაცა რაოდენობის კომპანიებთან კომუნიკაციის შემდეგ გაყიდვების თანამშრომელი ვალდებულია გააკეთოს ანალიზი და გაიაზროს რამდენად სწორ ადამიანებთან აქვს კომუნიკაცია სწორ კომპანიებთან და ამ ანალიზის შემდეგ შეძლებს რეალურად გაიგოს როგორ მიმართოს საკუთარი შესაძლებლობები და უნარები ამ პროდუქტის რეალიზაციისთვის და ასევე როგორ შეუძლია ეს ყველაფერი განახორციელოს და ასე შემდეგ მოკლედ რა. მოიცა უფრო უკეთესად ჩამოვაყალიბოთ ეხა. ანუ, როდესაც გაყიდვების თანამშრომელი ხარ და გააქვს კონკრეტული ბაზა, მაგალითად დაამუშავე ეს ბაზა და გაქვს უკავშირი ესეთი, რომ არ მაინტერესებს, არ მჭირდება, არ დამირეკონ და ასე შემდეგ, შენ ვალდებული ხარ დაждე, გაანალიზო ეს უკავშირი და მიხვდე, რომ კომპანიებს, რომლებსაც უკავშირდები, შენი თარგეტი არ არის, ანუ დროს ტყუილად კარგავ. მეორე უკავშირი რო განვიხილოთ, მაგალითად ჯერჯერობით არ ვარ დაინტერესებული, ამ ეტაპზე არ მსურს, სარგებლობ ამ მომსახურებით და არ განვიხილავ თქვენ შემოთავაზებას და ასე შემდეგ. ამ უკავშირებით შეგიძლია გაანალიზო ის, რომ პოტენციური მომხმარებლები არსებობენ ამ ბაზაზე და სწორად მუშაობა სჭირდებათ მათ იმისთვის, რომ შენ მომსახურება გაყიდო. ანუ გამოდის, რომ ამ კონკრეტულ მოთხოვნაში ინფორმაციის შეგროვება და ანალიზი არის სწორი მოთხოვნა კომპანიისგან, რომ ეს ყველაფერი გადაიაზრო, გაანალიზო და გაანალიზების შემდეგ სწორად იმოქმედო. შემდეგი არის გაყიდვებისა და პროექტების განვითარების სტრატეგია. ნუ მოკლედ, როდესაც გაყიდვების თანამშრომელი ხარ და თუ მუშაობ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მეთოდით, ანუ მაგალითად კონკრეტულ ბაზაზე მუშაობ 10 საათიდან 7 საათამდე რეკავ და ასე შემდეგ, ანუ მხოლოდ ერთ წყაროს იყენებ რეალიზაციისთვის, ეს თანამშრომლობა არც შენთვის იქნება პროდუქტიული და არც კომპანიისთვის, ანუ სწორხაზოვნად აზროვნება გაყიდვებში ნიშნავს იმას, რომ შენ ხარ არაპროდუქტიული თანამშრომელი. როდესაც გაყიდვების მენეჯერი ხარ, უნდა იფიქრო ბევრ წყაროზე, სოციალურ ქსელებზე, ჯგუფებზე, მარკეტინგულ აქტივობაზეც მაგალითად, ფორუმებზე, ღონისძიებებზე, სხვადასხვა ბაზებზე მაგალითად, პარტნიორი კომპანია უნდა მოიძიო პირობითად, კოლეგები უნდა მოიძიო, ვინც გაყიდვებში დაგეხმარება და ასე შემდეგ. ანუ სწორხაზოვნად კი არ უნდა იფიქრო გაყიდვებში, უნდა იფიქრო მრავალფეროვან მიმართულებაზე, შესაძლებლობაზე, რომელიც რეალურად მოგიტან შედეგს. შესაბამისად, ეს კონკრეტული პუნქტიც სწორი ბიუჯეტის დაგეგმა და კოორდინაცია. ძალიან ეს ერთ-ერთ კომპანიას ეწერა და ცოტა გაურკვევლობას იწვევს ჩემში, იმიტომ რომ რა ბიუჯეტი უნდა განსაზღვრო ეხა მაგალითად მე, როდესაც ვარ გაყიდვების მენეჯერი, ან რაზე უნდა ვიფიქრო მაგალითად, რომ თუ რაღაც ღონისძიებას დავგეგმავ, ან მარკეტინგულ აქტივობას შესაძლებელია ბიუჯეტი განსაზღვრო პირობითად. მაგრამ როდესაც გაყიდვები ვარ, რაღაცა რესურსისთვის შეიძლება ბიუჯეტი გამოვყო, მაგრამ ჩემს საქმიანობაში ესე ვთქვათ ბიუჯეტზე ვიფიქრო ცოტა არ შესაბამება მგონია ჩემს პროფესიას, იმიტომ რომ მე მუშაობ იმისთვის, რომ კომპანიას შემოსავალი მოვუტანო და როდესაც ჩემს საქმიანობას ესე ვთქვათ ვაკეთებ კოლით მაგალითად ონლაინ ჩართვით და ასე შემდეგ, ანუ რა გამოდის, რომ მე უნდა ვიფიქრო, რომ ტელეფონში ფულის ჩარიცხვის ბიუჯეტი რამდენი უნდა იყოს და ინტერნეტ პროვაიდერმა რამდენი უნდა მოგთხოვოს, მაგალითად ყოველთვიურად გადასახადი თუ ასე შემდეგ. ეს კარგად ვერ მივხვდი რა მოთხოვნა არის, მაგრამ მგონია, რომ გაყიდვების მენეჯერს არ შესაბამება ეს ყველაფერი. მიმდინარე პორტფელის მართვა ეს არის ძალიან სწორი და საჭირო მოთხოვნა კომპანიებისგან, რადგან გაყიდვების მენეჯერები უშვებენ ძალიან დიდ შეცდომას, როდესაც მომსახურებას ან პროდუქტს გაყიდიან, თავს ანებებენ კომპანიას, იმ კომპანიას, რომელსაც ყოველთვიურად ურეკავდნენ, ყოველკვირა საუბრებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ აი მე რო დაგირეკავ და ჩემი პირობა კარგი იქნება და მე მუდმივად შენთან ჩართული ვიქნები და ასე შემდეგ და როგორც ხელს მოაწევს ის კონკრეტული ადამიანი,
ურთიერთობას ესე ვთქვათ წყვეტენ და იმ კონკრეტულ კომპანიასთან თუ მაგალითად შესაძლებელია დამატებითი სერვისის რეალიზაცია ამ შანსს ხელიდან უშვებენ. ანუ მაგალითად კომპანიას როდესაც მომსახურებას აყიდინებ, შენ ვალდებული ხარ ყოველთვიურად დაურეკო, მოიკითხო, ინფორმაცია გაიგო როგორ მოსწონ შენი მომსახურება, რამე ხომ არ არის გასაუჯობესებელი, სიახლე ხომ არ არის მაგალითად თავის ბიზნესში და ასე შემდეგ. ანუ ურთიერთობა უნდა ჩამოგიყალიბდეს და ამ ურთიერთობის ფონზე უნდა შეძლო შენი პორტფელის ესე ვთქვათ გამყარება, განვითარება და გაზრდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრ კომპანიას აქვს იმის რესურსი, რომ მაგალითად კონკრეტულად ერთი მომსახურების გარდა იყიდოს სხვადასხვა სერვისები, რაც შენ გაქვს მაგალითად კომპანიაში. მაგალითისთვის თუ ბუღალტრული მომსახურება იყიდა, შესაძლებელია საგადასახადო აუდიტიც კი დასჭირდეს მაგალითად რაღაც პერიოდის მერე. ან ფინანსური მომსახურება, ან ბიუჯეტირება, ანალიტიკა და ასე შემდეგ. ეს ზოგადი მაგალითია, რა თქმა უნდა, მაგრამ რო შევაჯამოთ, ანუ შენ ხარ ვალდებული პორტფელის მართვის დროს, შენი კომპანიები, რომლებიც ხელი მოგიწერეს დოკუმენტზე, მათთან კონდეს ადამიანური ურთიერთობა და ამ ადამიანური ურთიერთობით შემდეგ შეძლებ ყველაფრის ესე ვთქვათ გაზრდას და განვითარებას. კომპანიას ეწერა რომ კომპანიის სხვა დეპარტამენტებთან ურთიერთობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ანუ გაყიდვების მენეჯერი უნდა იყოს ურთიერთობაში აბსოლუტურად ყველა თანამშრომელთან, მათ შორის დიასახლისთან. წინააღმდეგ შემთხვევაში მომსახურების რეალიზაცია ძალიან რთული იქნება. მე მაქვს მსგავსი გამოცდილება პრაქტიკაში, როდესაც თანამშრომლებთან არ მქონდა ისეთი კარგი ურთიერთობა, როგორიც უნდა მქონოდა და სწორედ ამიტომ გარემოს ვერ შევეჩვიე, პროდუქტი კარგად ვერ ვისწავლე, ვერ გავიასე და ასე შემდეგ და არ მქონდა სურვილი რომ ესე ვთქვათ ჟინი რომ ეს კონკრეტული მომსახურება გამეყიდა. რა თქმა უნდა, ამას აქვს ორი მხარე. ერთი რომ მე არ გამიშთა სურვილი კონკრეტულ თანამშრომლებთან ურთიერთობის და მეორე კომპანიამ რა გააკეთა იმისთვის რომ მე მათთან ურთიერთობა მქონოდა. ანუ ორივე მხარემ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის რომ ჯანსაღი სამუშაო გარემო მქონდეს როგორც გაყიდვების მენეჯერს მე და ასევე სხვა პროფესიის წარმომადგენლებს. ანუ აქედან გამომდინარე კარგად უნდა დაფიქრდე, როდესაც მიდიხარ კომპანიაში, უნდა რაღაც დოზით გაიგო, როგორი გარემოა სამუშაო პროცესში, როგორი დამოკიდებულება აქვს ესე ვთქვათ თანამშრომლებს, როდესაც ახალი ადამიანი მიდის კომპანიაში და ასე შემდეგ. ზოგი ძალიან ცივად შეიძლება შეხვდეს, ზოგი მაგალითად შეხვდება ძალიან დადებითად, რა თქმა უნდა, ჯიგრულად და ასე შემდეგ, მაგრამ ბალანსი არის საჭირო ამ ყველაფერში, ბალანსი, რომელიც რეალურად გუნდურობისკენ უბიძგებს თანამშრომლებს, ანუ მე რომ მივალ მაგალითად პირობითად ფინანსებმა უნდა მითხრას თუ რაღაცი კონკრეტულ საკითხზე ისეთი ინფორმაცია, რაც ამეხმარება რეალიზაციაში პირობითად. თუ მე მივალ მაგალითად იურისტმა შესაბამისი ინფორმაცია უნდა მომცეს და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი რამე არის, რასაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება წინააღმდეგ შემთხვევაში. ესე ვთქვათ, თანამშრომლის ესე ვთქვათ პროდუქტიულობა მნიშვნელოვნად შემცირდება. ანუ გამოდის რომ თუ გაყიდვების თანამშრომელს არ აქვს ურთიერთობა კომპანიის სხვა თანამშრომლებთან, ის ვერ გახდება ესე ვთქვათ პროდუქტიული. რადგან ესე ვთქვათ კომპანიის წარმოჩენა იწყება მაშინ, როდესაც შენ კარგად იცნობ შენს თანამშრომლებს და შენი თანამშრომლების შესაძლებლობას. მე როდესაც კომპანიის თანამშრომლებთან კარგი ურთიერთობა მაქვს, ზუსტად ვიცი მათი შესაძლებლობები, რესურსები და ამ რესურსების სწორად გამოყენება შემიძლია. შესაბამისად, რო შევაჯამოთ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ, გაყიდვების თანამშრომლის ურთიერთობა სხვა პოზიციის თანამშრომლებთან აუცილებელია წინააღმდეგ შემთხვევაში ის პროდუქტიული ვერასდროს ვერ იქნება. ხელმძღვანელობის ესე ვთქვათ რელევანტური დავალებების შესრულება ძალიან ზოგადია, შეიძლება რაღაცა რეპორტი მოგთხოვოს კომპანიამ, ღონისძიებაზე წასვლა მოგთხოვოს პირობითად, იყო წარმომადგენელი და ასე შემდეგ, რაც სამუშაო პროცესის შემადგენელი ნაწილია და შეიძლება ვთქვათ, რომ შეუძლია კომპანიას ეს ყველაფერი მოგთხოვოს, უბრალოდ გააჩნია რას მოგთხოვს, რა თქმა უნდა, კარგად უნდა დაფიქრდე, ხელმძღვანელობა რას გითითებს, რას გთხოვს და რატომ გთხოვს,
როდესაც ამ ყველაფერს გაანალიზებ, შემდეგ შეგიძლია დათანხმდე ამ ყველაფერზე შეასრულო, ან უთხრა რომ ამას არ გააკეთებ, იმიტომ რომ მე შენი მოვალეობა არ არის. ან თუ რამეს ისეც გავალებენ, რაც შენს საქმიანობას არ შეესაბამება, შეგიძლია მოითხოვო დამატებითი შემოსავალი. დამატებითი ანაზღაურება, რადგან უნდა დააფასო პირველ რიგში საკუთარი თავი და შენი დრო, რომელიც არის ყველაზე ძვირფასი, რაც გაგვაჩნია ადამიანებს. მენეჯმენტის რეგულარული ანგარიშგებების მომზადება და წარდგენა. ანუ ყოველკვირეული ან ყოველთვიური რეპორტი, სადაც უნდა ისაუბრო, თუ რა გააკეთე იმისთვის, რომ კომპანიის მომსახურება გაგიყიდა, სად ხარ ახლა ამ ეტაპზე, რამდენი კომპანია დაიკონტრაქტე, რამდენ კომპანიას ელოდები, რა მოლოდინები უნდა გქონდეს, გეგმის შესრულების პროცესი როგორ მიმდინარეობს, რა გჭირდება იმისთვის, რომ შედეგები გააუმჯობესო და ასე შემდეგ. მოკლედ, ესეც ძალიან სწორი და ლეგიტიმურია, იმიტომ რომ სხვანაირად თუ ესე ვთქვათ, მენეჯმენტს არ დაელაპარაკები და არ გაუზიარებ თუ რა პრობლემა გააქვს, ან სად ხარ და ასე შემდეგ, ვერც ხელფასს ვერ გასრდი, ვერც დაინახავენ თუ რას აკეთებს შენ, რამდენ შრომობ და ასე შემდეგ. და შესაბამისად, ესაც მის კომუნიკაციაა თანამშრომლობის დროს, ესე რომ ვთქვათ, შედეგიანობაც იკლებს და თანამშრომლობის ვადიანობაც მცირდება. ანუ რაც უფრო ღია ხარ, რაც უფრო ხშირად გაქვს ურთიერთობა მენეჯმენტთან, მით უფრო დიდხანს გრძელდება თანამშრომლობა კონკრეტულ კომპანიასთან და შედეგებშიც შესაბამისად დაისახება. ეხლა ვისაუბროთ თუ რა მოთხოვნები აქვს კონკრეტულად ამ პროფესიის თანამშრომლებისგან. პირველი არის უმაღლესი განათლება. ეს თითქმის ყველას უწერია, მაგრამ კონკრეტულად რა პროფესიის უნდა იყოს ეს ადამიანი, არავის არ უწერია და მაგალითად მე ვარ ციფრული სატელეკომუნიკაციო ტექნოლოგიების ბაკალავრი. კავშირგაბმულობა და ურთიერთობა შეგვიძლია ერთმანეთთან დავაკავშიროთ და ამით გავაправო, ესე რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი, მაგრამ რეალურად ჩემი პროფესია და ამჟამინდელი შეძენილის პროფესია რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. მობილიზებულობა უწერია ერთ-ერთ კომპანიას და რა თქმა უნდა კონცენტრაცია ყველაზე მნიშვნელოვანია საქმის შესრულების დროს, გაყიდვების მენეჯერი კი არა, ვინც არ უნდა იყო. შემდეგ ორგანიზებულობა, ანუ ხშირად არის ხოლმე გაყიდვების პროცესში ქაოსი, გაურკვევლობა და ამ პროცესში უნდა შეძლო ესე ვთქვათ პრიორიტეტების წინ წამოწევა, დააორგანიზო პროცესი თუ პირველი ვის უნდა ელაპარაკო, რა ფორმით უნდა ელაპარაკო და ასე შემდეგ, რომელიც რეალურად დაგეხმარება საქმის პროფესიონალურად და შედეგიანად შესრულებაში. შემდეგი არის პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა. უპასუხისმგებლო ადამიანები ზოგადად არც მე არ მიყვარს და არ ამგონია იმ ადამიანებს უყვარდეთ, ვინც ახლა ამ ვიდეოს უსმენს. შესაბამისად, პასუხისმგებლიანობა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. როდესაც ამ უნარს ფლობ და შეგიძლია პასუხისმგებლობით მოეკიდო იმ საქმეს, რასაც აკეთებ, ცხოვრებაში და ზოგადად საქმეში ძალიან წაგადგება ზოგადად. პასუხისმგებლიანი ხარ და რო იტყვი რომ მე ამას გავაკეთებ და რეალურად შეასრულებ, აი მაშინ ხარ რეალურად კარგი და წარმატებული ადამიანი, რომელსაც აფასებენ როგორც პროფესიონალს, რომელსაც ენდობიან და ასე შემდეგ. თუ მსგავსად არ იქცევი, არ გაფასებენ და თითქმის ყველა იტყვის რომ ეს არა პროფესიონალია და მას არ ენდოთ, მასთან თანამშრომლობას აზრი არ აქვს და ასე შემდეგ. კონსულტაციის გაწევის უნარი ეწერა ერთ-ერთ ადამიანს, ესე ვთქვათ, ძირითად მოთხოვნებში და კონსულტაციის გაწევის უნარი ვერ ხვდები რა არის, ანუ მოლაპარაკებების უნარზე არის საუბარი ალბათ. კონსულტაცია გაუწიო ვიღაცას და ასე შემდეგ, ანუ ნებისმიერ ადამიანს შემიძლია დაველაპარაკო, მოვუსმინო პირველ რიგში რა სჭირდება და ავუხსნა პირობითად, როგორ შეუძლია კონკრეტული გამოწვევის, ესე ვთქვათ, გაუმკლავდეს კონკრეტულ გამოწვევას. ალბათ ამას ითხოვს ეს კონკრეტული ადამიანი ან ეს კომპანია რა. გამოცდილება გაყიდვების სფეროში ჩაითვლება უპირატესად უწერია ძირითადად კომპანიებს, რადგან ამ პროფესიაში ესე ვთქვათ ძალიან რთულია პროფესიონალი თანამშრომლების მოძიება, ზოგადად გაყიდვებში გამოცდილების მქონე ადამიანების მოძებნა ხოლმე რთულია და რთულია. კარგი თანამშრომლის მოძიება კიდევ უფრო რთული და რთული მიმართულებით. შესაბამისად, რაღაც დოზით შეხება თუ აქვს გაყიდვების მიმართულებით კონკრეტულ კანდიდატს, ეს იმას ნიშნავს, რომ
საბაზისო დონიდან კი არ გიწევს მუშაობა ან კონკრეტულ ადამიანთან, გიწევს პროცესების დელეგირების ნაწილიდან დაწყება და ახსნა თუ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, ან როგორ უნდა ილაპარაკოს მომხმარებელთან ან კომპანიასთან, რომ რაღაც კონკრეტული შედეგი ჰქონდეს. სწავლისა და სწავლების მზაობა ეს არის ძალიან კარგი დეტალის გამახვილება, იმიტომ რომ მე შემხვედრია და მქონია შეხება ისეთ თანამშრომლებთან, რომლებსაც წqint, როდესაც რაღაცას ასწავლი, უთითებ და ეუბნები, რომ ასე რო აკეთებ, შედეგი არ ექნება და ასე შემდეგ. ასეთ ადამიანებთან ზოგადად ძალიან რთულია ურთიერთობა, თანამშრომლობა ხო მით უმეტეს, რადგან ნებისმიერი კომუნიკაცია მისთვის იქნება ესე თქვა ინტრიგნული, შემაწუხებელი, თავს იგრძნობს დამცირებულად, ის იფიქრებს რომ შენ ამასე იმიტომ ეუბნები რომ და ამცირო შეურაცხყოფა მიაყენო და ასე შემდეგ და დროს დაგაკარგვინებს ტყუილად. შესაბამისად, როდესაც სწავლის და განვითარების სურვილი აქვს ადამიანს, კიდევ უფრო კარგია, იმიტომ რომ ერთად ეძებთ რაღაც ახალ სიახლეებს, ის თვითონაც ეძებს რაღაცა შესაძლებლობებს და ამ ყველაფერს ერთად რო გააერთიანებს ესე თქვა ორგანიზაცია, შედეგიც არ დაგვიანდება ესე მარტივად რო ვთქვათ. არგუმენტირებულად თავისი შესაძლებლობების ადვოკატირების უნარი. რაღაც არ მომეწოდებოდა მოგაჭამთაოს, რას, ანუ ადვოკატირების უნარი არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ანუ თუ შენი თავის არ გაჭერა და შენ არ შეგიძლია საკუთარი თავი დაიცვა კონკრეტულ პროცესში, აუცილებლად დაგჭაგრავენ, ყველაფერს გაგაკეთებინებენ იმას, რაც მათ სურს და შენ ვერაფერს ვერ ეტყვი. არგუმენტირებულად თუ არ დაელაპარაკები ადამიანს და არ აუხსნი იმას, რომ შენი საქმე არ არის და შენ უნდა გააკეთო, დამიჯერე რომ ბევრი ადამიანი ისარგებლებს იმით, რომ შენ ხარ ესე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც მარტივად თავდება ყველაფერს და შენს რესურსს გამოიყენებენ ისე, როგორც მათ სურთ და შენი შემოსავალიც შესაბამისად არ გაიზრდება, რადგან შენ ყველაფერზე თანახმა ხარ. როდესაც არგუმენტირებულად აუხსნი იმას, რომ შენი ამას და ამას გააკეთებ იმ პირობით, რომ გადაგიხადონ X თანხა, შესაბამისად გექნება შესაბამისი შედეგი. და ესე მარტივად რომ ვთქვათ, ნებისმიერ სიტუაციაში შემიძლია ვიყოთ დამაჯერებელი, საკუთარ თავს გავუფრთხილდე და ნებისმიერ ადამიანს ავუხსნი თუ რატომ უნდა გადამიხადოს ის თანხა, რასაც ვითხოვ და რა შედეგს მიიღებს რეალურად ჩემგან. როდესაც ორმხრივია თანამშრომლობა და მიზანი არის კონკრეტულად ორმხრივი, შედეგიც არ დაყრდნობა ხოლმე. პუნქტუალურობა და ყურადღება დავალების შესრულების დროს. შედეგზე ორიენტირებულობა არის ძალიან კარგი უნარი, რომელიც ალბათ ძირითად შემთხვევაში აქვთ ხოლმე ადამიანებს, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერზე არ ფიქრობენ და დავალების შესრულების დროს, ესე ვთქვათ, ყურადღებიანობა, ანუ გაფანტულად რაღაც საქმის კეთება არ მოგცემს რეალურად შედეგს, ამას ამბობენ და თუ შეგიძლია შენ რომ კონცენტრირდე კონკრეტულ საკითხზე და კონცენტრირებულად განახორციელო ის საქმე, რასაც დაგავალებენ, ნებისმიერი კომპანია უფრო სწორი იქნება. თუ შენი თავი გინდა წარმოაჩინო როგორც პროფესიონალი, შენ აუცილებლად უნდა იყო მიზანმიმართული, კონცენტრირებული იმ საქმის მიმართ, რასაც აკეთებ. წინააღმდეგ შემთხვევაში მოედები რაღაცას, ბევრ რაღაცას ცდი, შედეგი არ გექნება და წახვალ იმ კომპანიიდან, რომელთანაც დახარჯავ მინიმუმ 2-3 თვეს. მერე ისევ თავიდან უნდა დაიწყო ეს ყველაფერი, მერე ისევ თავიდან და ყველაზე ძვირფას რესურსს გაანიავებ, რაც არის დრო. შესაბამისად, დრო რო არ გაფანტო, არ გაანიავო, ამისთვის საჭიროა კარგად ჩამოყალიბდე რა უნდა გააკეთო, რატომ უნდა გააკეთო, როგორ უნდა კონცენტრირდე, რესურსი როგორ უნდა გადაანაწილო და შედეგიც არ დაიგვიანებს. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ჩვენს საწყის კითხვას, თუ რატომ არ უნდა გავხდეთ გაკითვების მენეჯერები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ესე ვთქვათ, გარდამტეხი დეტალი შეიძლება იყოს, ეს არის არასტაბილურობა. ამ პროფესიას ახასიათებს არასტაბილურობა. დღეს შეიძლება გქონდეს ძალიან კარგი შემოსავალი, სეზონურობის პროცესში შეიძლება შემოსავალმა იკლოს, რაღაცა საქმე თუ არ წაგივიდა ისე როგორც გეგმაში გქონდა, იმ კონკრეტულ თვეს შემოსავალი მეტაკლებად იკლებს, რა თქმა უნდა არის ისეთი მომენტები, რომ პირიქით აჭარბებს ხოლმე და ანუ როგორ არის იცი, აი დიაგრამასავით არის ეს პროცესი, ვერ განსაზღვრავ კონკრეტულ მომენტში როგორ შეიძლება რა შეიძლება მოხდეს, რამ გამოიწვიოს ამ ყველაფრის ცვლილება,
რა იყოს ესე ვთქვათ მოსალოდნელი შედეგი და ასე შემდეგ. ანუ არასტაბილურობა არის მიზეზი, რის გამოც შეიძლება არ გახდე გაყიდვების მენეჯერი, ასევე აუცილებელია ისიც გაითვალისწინო, რომ როდესაც გაყიდვები გქვია, ხანდახან გიწევს იმუშაო რამოდენიმე პროდუქტზე, რამოდენიმე სხვადასხვა მიმართულებაზე, სანამ არ იპოვი იმ კონკრეტულ პროდუქტს, რომელიც რეალურად სიამოვნებს და მოგწონს. ანუ ესეთი პროდუქტის პოვნა არ არის მარტივი პროცესი, ანუ მაგალითისთვის რო გითხრათ, დღეს შეიძლება შენ საერთაშორისო გადაზიდვებზე იმუშაო და გეგონოს რომ კარგია, მაგრამ ერთ დღეს მიხვდე რომ ამ პროდუქტზე მუშაობა შენთვის სასიამოვნო არ არის, იმიტომ რომ კონკრეტულ სტრესთან, პროცესებთან არის დაკავშირებული და მიხვდე რომ მაგალითად ბუღალტრული მომსახურების რეალიზაცია უფრო სასიამოვნოა, იმიტომ რომ აქ არის B2B მიმართულება, რაღაცა კონკრეტული დეტალების ახსნა, განმარტება და ასე შემდეგ და სანამ ამ ყველაფერს გაივლი და აზრებ და ასე შემდეგ დროს დახარჯავ მინიმუმ 1 წელს, 2 წელს და ასე შემდეგ. ანუ რო შევაჯამოთ, მიზეზი თუ რატომ შეიძლება არ უნდა გახდე გაყიდვების მენეჯერი არის ის, რომ არასტაბილურია ეს პროფესია, არასტაბილურობასთან ურთიერთობა არ არის მარტივი, რადგან საკმაოდ სტრესულია, განსაკუთრებით დღევანდელ რეალობაში, როდესაც არ იცი ხვალ როგორი შემოსავალი გექნება, მიუხედავად იმისა, მაქსიმალურად დაიხარჯები თუ არ დაიხარჯები და ასე შემდეგ. მოკლედ, ანუ შეიძლება მაგალითად დღეს 10 ზარით გეგმას გადააჭარბო, მაგრამ ხვალ 30 ზარით მაგის ნახევარიც კი ვერ შეასრულო, იმიტომ რომ კონკრეტულმა პროცესებმა ხელი შეგიშალოს და ასე შემდეგ. რაც შეეხება მედალის მეორე მხარეს, გაყიდვები არის ესე ვთქვათ თავისუფლება, საკუთარი თავის რეალიზაციის ძალიან კარგი შესაძლებლობა. თუ შენ საკუთარი თავის გჯერა, მოგწონს საკუთარი თავი და შეგიძლია დამაჯერებლად ისაუბრო კონკრეტულ პროდუქტზე, სერვისზე, ღონისძიების წარგენის პროცესში და ასე შემდეგ, ამ გაყიდვების პროცესში გიწევს უამრავ ადამიანთან ურთიერთობა, გაიცნო ძალიან პროფესიონალ ადამიანს, გაიცნო არაპროფესიონალ ადამიანებს, გაიგებ თუ როგორი ადამიანები არსებობენ საერთოდ, როგორ უნდა ესაუბრო კონკრეტულ ადამიანს, რომ შესასარგებლოდ იფიქროს, ესე რომ ვთქვათ, გაიგებ სტრესულ გარემოში როგორ უნდა იმოქმედო ისე რომ მოგებული დარჩე, რას ნიშნავს რეალურად უარი, ნეგატივთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ გაყიდვებში მუშაობა გაძლევს საშუალებას, რომ უამრავ სხვადასხვა ადამიანთან კონდეს ურთიერთობა, უამრავ სხვადასხვა ემოციას შეეჩეხო და საკუთარი თავი გააუმჯობესო, განავითარო, იპოვო ის შესაძლებლობები, რომლებიც რეალურად მოგწონს, იყო პრეზენტაბელური, ჩაერთო სხვადასხვა ბიზნეს ღონისძიებებზე, საკუთარი თავის რეალიზაცია უფრო მარტივია ამ პროფესიაში და ასე შემდეგ. ანუ უარყოფითი მხარე ის აქვს, რომ არასტაბილურია, დადებითი მხარე ის აქვს, რომ შენ შეგიძლია ესე ვთქვათ გაყიდვების პროცესში სხვადასხვა ტიპის ესე ვთქვათ როლს მოერგო, ხანდახან იყო კომპანიის წარმომადგენელი, ხანდახან იყო კომპანიის წარმდგენი, ხანდახან იყო მაგალითად პროდუქტის ამბასადორი, შეგიძლია იყო ხანდახან ესე ვთქვათ ადამიანი, რომელიც საუბრობს რაღაც კონკრეტულ საკითხზე. გაყიდვებში როდესაც ხარ, ესე ვთქვათ, თითქმის ყველაფერი იცი თითოეულ რგოლზე, მაგალითად, როდესაც მუშაობ, მაგალითად საერთაშორისო გადაზიდვებში, ზუსტად იცი, როგორ ხდება ტარიფის მოძიება, ტრანსპორტირება, გადახდა და ასე შემდეგ, მაგალითად, როდესაც მუშაობ საბუღალტრო კომპანიაში, ბუღალტრული გატარებებზე გაქვს ინფორმაცია, გამოწვევებზე, ასე შემდეგ, ამ ბუღალტრულ ნიუანსებს ეცნობი, როდესაც საგადასახადო აუდიტზე მუშაობ, რა საგადასახადო პროცესებზე გაქვს ინფორმაცია და როგორ მუშაობს აუდიტორი ამ მიმართულებით და რა გამოწვევები აქვს მაგალითად კომპანიას, ამას ეცნობი, როდესაც იურიდიულ პროდუქტზე მუშაობ, იცი სამართლებრივი ნიუანსები და ამ ინფორმაციის ფონზე, როდესაც გადაწყვეტ მაგალითად ახლო მომავალში ბიზნესის შექმნაც, იცი სამართლებრივი ნიუანსებს, როგორ მიაქციო ყურადღება. როდესაც ფინანსებზე მუშაობ, მაგალითად ანუ მაგალითად ბიუჯეტირება როგორ უნდა განხორციელდეს, ამაზე გაქვს ინფორმაცია, როდესაც მუშაობ მაგალითად ბიზნეს გეგმაზე, როგორ იქნება ბიზნეს გეგმა, ამაზე გაქვს ინფორმაცია და ასე შემდეგ. ანუ შენ შეგიძლია გაეცნო ძალიან ბევრ საქმიანობას და ამ საქმიანობას გაეცნობი მართალია თეორიულად, შეიძლება თეორიულად გაეცნო ზოგადად, მაგრამ ბევრ ისეთ ნიუანს აღმოაჩენ, რომელიც ცხოვრებისეულად ძალიან გამოგადგება რა. ანუ გაყიდვები არის უნივერსალურობა,
რომელიც რეალურად საშუალებას გაძლევს, რომ საკუთარი თავის რეალიზაცია შეძლოს სხვადასხვანაირად, სხვადასხვა გარემოში, სხვადასხვა მიმართულებით და გქონდეს იმაზე მეტი შემოსავალი, ვიდრე მაგალითად ერთი კონკრეტული პროფესიის შემთხვევაში გექნებოდა. რა თქმა უნდა, თუ ხარ მაგალითად პროფესიონალი ფინანსისტი, გაქვს შესაბამისი შემოსავალი და თუ შემოსავალი, როდესაც შენზე ძალიან დიდი მოთხოვნაა, შენი შემოსავალიც იზრდება, მაგრამ როდესაც ხარ პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი და გაქვს ძალიან დიდი და მზარდი, ესე ვთქვათ, პორტფელი, შენი შემოსავალი იმაზე სწრაფად იზრდება, ვიდრე პროფესიონალ ფინანსისტს შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ აქ განსხვავება ის არის, რომ ფინანსისტს აქვს სტაბილურობა, რომ ყოველი თვის ბოლოს ის თანხა ჩაირიცხება, რაზეც არის შეთანხმებული, გაყიდვების მენეჯერის შემთხვევაში არის ის მომენტი, რომ თუ პორტფელის ზრდას შეწყვეტს, მის შემოსავალი დაპაუზდება, ან შეიძლება საერთოდ შემცირდეს კიდეც. შესაბამისად, უნდა აირჩიო, გინდა სტაბილურობა თუ არაპროგნოზირებადობა. თუ გიყვარს გამოწვევები, ამ შემთხვევაში უნდა აირჩიო, ესე ვთქვათ, გაყიდვების მიმართულება, გაყიდვების პროცესი და გაყიდვების პროფესია, რომელიც უამრავ სიურპრიზთან არის დაკავშირებული. თუ არ არის რისკი, არ არის ისტორია. მე ამ პრინციპით ვცხოვრობ, ვარსებობ და ვმუშაობ, მე ვრისკავ ამ პროფესიით, რადგან დღეს მე არ მაქვს ის შემოსავალი რეალურად, რაც მე მინდა რომ მქონდეს, და ვაკეთებ ინვესტიციას ამ პროფესიითა და იმ შესაძლებლობებით, რაც ახლა მაქვს, რადგან ვიცი რომ ახლო მომავალში რეალურად იმ შემოსავლით დამიფასდება, რა შემოსავალიც რეალურად მინდა რომ მქონდეს და მეკუთვნის კიდეც. გაყიდვები არის რისკი და შესაბამისად აქვს შესაბამისი ისტორია, სხვადასხვანაირი ისტორია. ისეთ გარემოში შეიძლება აღმოჩნდე, რომელსაც ალბათ ვერასდროს ვერ იფიქრებ. მაგალითად, მქონია გამოცდილება, რომ 12 ადამიანთან ერთად 12 ადამიანს ვესაუბრებოდი და 12 ადამიანს ვუხსნიდი, თუ რატომ უნდა იყიდა მაგალითად ჩემი მომსახურება და ასე შემდეგ. ამ თემის განვითარება და გავრცობა, მაგალითად, სხვა ადამიანებთან ერთად და სხვა პროფესიის წარმომადგენლებთან ერთად უფრო ლეგიტიმური და სწორი და უფრო პროდუქტიული იქნება. იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში სტუდიიდან შევძლებ ამ ყველაფრის წარმოჩენა, სადაც ბევრ საინტერესო ადამიანთან ერთად მინდა ეპიზოდების ჩაწერა და მგონია, რომ ამას ძალიან მალე განვახორციელებ. სულ ეს იყო რისი თქმაც მსურდა, იმედი მაქვს მოგეწონა დღევანდელი ეპიზოდი. მე ზაზა კანკია ვარ, საქმის მაკეთებელი, გთხოვთ გამოიწერეთ გვერდი და დაალაიქეთ ვიდეო და ელოდეთ შემდეგ საქმიან ამბავს.